პრობლემა დაიწყო თითქოს და უბრალოდ სამსახურიდან განთავისუფლებასთან ჰქონდა საქმე, თუმცა სინამდვილეში საქმე ჰქონდა და ეხაც გვაქვს განსხვავებული აზრის დევნასთან და იმ სისტემასთან, იმ პრობლემურ სისტემასთან შეჯახება, რაც უსინათლეთა კავშირშია და არა მარტო უსინათლეთა კავშირში, უბრალოდ აქ წამოწია ეხა ძალიან თავი და უბრალოდ აქ იფეთქა, თორე ეს პრობლემა არის მთელ ქვეყანაში. ასეც ღიად დაიწყეთ საუბრები, ღიად საუბრებს მოყვა აგრესიული დევნა. სამ განსხვავებულ кейსთან გვაქვს საქმე. ერთი არის ჩემი кейსი, როგორც თავშდომარის მოადგილის უსაფუძვლო განთავისუფლება, მეორე არის ცირავეფხვაძე, ასევე კულტურის ცენტრის დირექტორის ფაქტიურად უსაფუძვლო განთავისუფლება და ნუ 11 ადამიანის სამსახურიდან დათხოვა, მხოლოდ იმის გამო, რომ ცირავეფხვაძის განთავისუფლებისთვის პროტესტი გამოხატეს. პირველი რაც ჩემ кейში შეხება უსინათლეთა კავშირს, ოდითგანვე ძალიან დიდი ქონება ქონდა, რომელიც ბოლო წლებში, ბოლო 10 წლეულში, 20 წლეულში, ნუ 2002 წლიდან დღემდე ფაქტიურად 90%-ზე მეტი გასხვისებულია, რომლებშიც ძალიან დიდი კითხვის ნიშნები ჩანს. მათ შორის გაჩქებულია და გაჩქებულია საჯარო მოხელეებზე, რასაც ძალიან დიდი უკმაყოფილება გამოთქვი და უთხარი, რომ ის, რაც წინა წლებში ხდებოდა, მე როგორც ხელმძღვანელი ამას არ გავაქცევებ. ჩემ შემთხვევაში არ გამოვა, რასაც პირდაპირ მითითება იყო, ჯობია წყნარად იყო, თორემ მოგიწევს სამსახურის დატოვება. ცნო ჩემი პასუხი ძალიან ცალსახა იყო და ეს კაფეო, რომ მე იქ მხოლოდ ხელფასისთვის არ უყავი, ჩემი მიზანი არის ეს თემი წამოიწიოს და უფრო მეტად გაძლიერდეს, მათი ინტერესების დაცვა არის შესაბამისად, არც გავჩერებული ვარ და დღემდე ვაქცელებ. რევას მაისურაძე არის, რომელიც 2002 წლიდან დღემდე მართავს ორგანიზაციას. ის 2002 წელს მოვიდა ორგანიზაციაში და ჩაიბარა ორგანიზაცია. მისი საქმიანობის პერიოდს ეხება ზუსტად ის ქონების გასხვისებები და მათ შორის გაჩქებები და არამართებულად გაყიდვა ან იჯარით გაცემა. დღეს მდგომარეობად რამდენიმე ათეული მილიონი სღირებულების ქონება არის, რომელიც სად ძალიან მარტივად არარეალურ ფასებში ასხვისებენ. ახდენენ ცვეთითას, ყოველწლიურად მცირდება ცვეთის დარიცხვიდან გამომდინარე ქონების ღირებულება და შემდეგ სხვისდება არარეალურ ფასებში. ყველაზე ესეთი ნათელი მაგალითი, რაც შეიძლება ესე ვთქვათ, მაგალითად ქონდეს მოყვანილი, მცხეთაში 12000 კვადრატული მიწის ნაკვეთი შენობა ნაგებობებთან ერთად კვადრატული არის გაცემული ქვეიჯარის უფლებით 15 თეთრად. მაისურაძე მაგალითად არგუმენტად იშველიებს, რომ აი მეც არავინ არ იხდის და სულ ტყუილად ხო არ გვექნება, სულ არაობას ჯობია ის რაღაც ორი კაპიკი მაინც შემოვიდეს, მაგრამ ახლა როცა გეუბნებია, რომ ცხეთაში კვადრატული მიწის ნაკვეთი 15 თეთრი ღირს, აქ მე მგონი საუბრის გაგრძელებაც ზედმეტი არის. კარი რამდენიმე მილიონი ღირებულების ქონებაზე. მაგალითად აჭარაში გვაქვს ასე კუთნელი შენობა, რომელიც იჯარით არის გაცემული, სხვადასხვა პირებზე არის და ერთ-ერთი აღმოჩნდა ჩვენი წევრი სახლო მეგობარი, რომელიც ამბობს, რომ ის, რაც ხელშეკრულებაში გვიწერია კვადრატულში 4 ლარი, ჩვენ ამ 4 ლარს არ ვიხდით, ჩვენ მაგაც 3-ჯერ მეც ვიხდით სინამდვილეში. ამას უბრალოდ ესე ოფიციალურად ვიხდით 4 ლარს და იმის იქით ხელმძღვანელთან უფრო მეტი, ანუ რეალურად არის შავი ფული, ძალიან დიდი შავი ფული ტრიალებს. პირველივე საწყისი ეტაპიდანვე დაიწყე სამდივნოსთან კომუნიკაცია, მათ შორის პარლამენტის წევრებთანაც იყო ამ საკითხზე კომუნიკაცია, გაეროს წარმომადგენლობასთან და ევროკავშირის წარმომადგენლობასთან. სიღრმისეულად, როცა ეს ანალიზს ვაკეთებდით, რასთან მქონდა საქმე, ყველა ცალსახად ამბობდა და იაზრებდა, რასთან მქონდა საქმე, რომ ეს იყო სისტემური პრობლემა და ეს არ იყო უბრალოდ განთავისუფლება სამსახურიდან. თუმცა ყველა საქმე ერთი პოზიცია, რომ ეს არის არასამთავრობო ორგანიზაცია და ჩვენ მისში და საკითხებში ვერ ჩავერევით, რაც არ ვიცი ჩემთვის ძართულია, არ ვიცი ამასში ვინმე რო დამარწმუნოს, იმიტომ რომ თუ არასამთავრობო ორგანიზაცია არღვევს მისი წევრების უფლებებს, ამ შემთხვევაში ხო
მე ხო მაინც მოქალაქე ვარ ამ ქვეყნის. ძალიან კაფეო დისკრიმინაციის ფაქტიც იყო, უფლებამოსილებების გადამეტების ფაქტიც იყო, თქვათ, ერთპიროვნული მართველობის და ჩრდილოვანი არაფორმალური მართველობის ფაქტებიც გამოიკვეთა. არც ერთ ამ შემთხვევაზე სახელმწიფოს რეაგირება არ მოუხდენია. იქ სადაც დანაშაულები არის ჩადენილი, ამაზეც რეაგირებას არ ახდენს გენერალური პროკურატურა და ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო უწყებები. პირდაპირ ამბობენ, არც კი მალავი პირად საუბრებში, გამომძიებელი პირდაპირ ამბობს, რომ მე ამ საქმეს არ გამოვიციებ. თემა არ ჩემთვის ზოგადად სენსიტიური, ორივე მხარეს შეშემოპირები არიან და ნუ ეს გამოძიება არსად არ მიგვიყვანს. ორი ინტერესი არის სახელმწიფოს მხრიდან რეალურად ამ ყველაფერში. ერთი არის, რომ სახელმწიფო აღიარებს ამ ორგანიზაციას როგორც უმრავლესობის წარმომადგენელს და ყველა საკითხში, ესე ვთქვათ, სადაც საჭირო არის თემთან კონსულტაცია და თემის აზრის მოსვენა, მაშინვე იშველიებს უს კავშირის სახელს, რომ აი კავშირი თანახმა. ძალიან მარტივად აქვთა წყობილი ურთიერთობა. კავშირი სახელმწიფოსთან არ შედის კონფლიქტში, ანუ ის არ ახდენს, ვთქვათ, ну, შეიძლება ესე агрессиული კრიტიკაში არა, მაგრამ რაღაცა მითითება სახელმწიფოს მიმართ და რეკომენდაციებსაც კი არაცლებს, რომ თქვათ, ეს საკითხი ესე არ უნდა იყოს უსინათლოებისთვის და სხვაგვარად უნდა იყოს. ანუ ეს ძალიან რბილ კრიტიკასაც კი არ ახდენს. მეორე მხრივ სახელმწიფო არაც უხებს კავშირს და შიდა ყველა საკითხი, მათ შორის ეს ქონების გასხვისებაც, არაკანონიერ გასხვისებაზეც პოზიცია აქვს, რომ ეს არის შიდა ორგანიზაციული საკითხი და სამაგიეროდ კავშირი არ ახდენს უსინათლოთ ასაჭიროების ლობირებას. იგივე ქუჩების რეაბილიტაციის შემთხვევაში მათი ადაპტირების ელემენტები რო იყოს ჩადებული, ამაზე ცალსახად აშღერებენ პოზიციას, რომ ეს დამატებითი ხარჯია, კაცო, რა თქვინდა, ჩვენ მაინც მარტო არ დავდივართ. კანონი ხელმოწერის შესახებ იგივე დამოკიდებულება აქვთ, რომ რაც პირველი რედაქცია, რაც გადმოაგზავნა პარლამენტმა თემში, რომ აზრი გაეგო, პირდაპირ დაეთანხმნენ, არანაირი შესწორება არ შეიტანეს. ბევრი დავის შემდეგ ისევ აქტივისტებმა ვიდავით და რაღაც ცვლილება მოახდენინეთ. გადმოაგზავნა ეს ცვლილება პარლამენტმა, ისევ დაეთანხმა. ანუ ყველა ვერსია, რასაც აგზავნის სახელმწიფო, პირდაპირ ავტომატურად ეთანხმება, არც კი შედის დიალოგში, რომ ეს ხო არ უნდა შეიცვალოს. ამიტომ ძალიან კომფორტულად გწნობს სახელმწიფო, რომ ამხელა ინსტიტუტი მთელი საქართველოს მასშტაბით უსინათლოების სახელით ისეთ შეფასებას ახდენს საკითხების მიმართ, რაც სახელმწიფოს აწყობს. ანუ კომფორტის ზონა აქ შექმნილი.